შედი ძმა. შედი. ეტევ, ერთი კაცი ეტევ, აი. ის საბერო წავიდე. აბა ეც. ნა! მომდემდე უნდა გითხრა. არი გაგვიგე. არი გაგვიგე. მე ზუდუ ბანდა მოგესალმებით. გამარჯობათ, გამარჯობათ. ეს ერთი ძმა, ეს მეორე ძმა, საბიასი და დათუნა. ეს ამარხის არის. ეხა სადაც უყურებთ ვლოგს? ესო დავარდე სამოვა. რომ დავარდე სამოვა და გადაყვები. ალო? ძალიან ჩუ ლაპარაკობს. კი, კი, აი ეხა ვიღებ. აჰა. ყველამ გამოიწეროს არხი. აა, კი. მილიონზე ავდივართ. და გიგზავნიან ახალ. კი, ახალ ტელეფონს. ესეთ. გადავალეთ. YouTube. წავედით ეხა შენ ოთახში? ხო, შენი არა. სანამ შენ ოთახამდე მივალთ. სულ ყველაზე მაგარი ნავაროთ ყარა, ხახო შეხედეთ. გამხილა ტელევიზორი. გამხილა, პროსტა შეხედეთ. პროსტა. ოსორ ფჭდება. ესეთი გვინდა მეორე რომ აქ დავადგა. ზუსტად ესეთი გვინდა, არა, ეს ძალიან დიდი ტელევიზორია და ბარემ მეორის დავადგავთ აქ ესე რა. აქეთ გვაქვს ეს სუვენირები. სუვენირი, სუვენირი, შენი სუვენირი. განახე, განახე ეს ასე. სუვენირი, განახე. დაიფაკი განახე. სუვენირი. ეხა უყურე რა შეუძლია. ხო არის ესე, ხო? ეხა ნახე. სანზარეულო და მე ბოლო ჩემი ოთახი. Let's go. Let's go. Let's go. Wait for me. აქ გვაქვს მეგობრებო შუქიანთე. სამზარეულო, სადაც მუპანგებს მუპანგებს გადაიწეს. ო, ჩოგჯოგ, სამზარეულო შემო და გათვალიერებინო ძმა. მოგეწევი რა ხდება ეხა სამზარეულოში? აკ, ხო შემოდიხარ რა. რა საკეთებია? გაღებ მაცივარს, გამოიღებ კალბას. მერე. იღებ პურს. და ამე. აჰა, აგერო. აჰა. ახოვდანა. ის რო გაჭრე მე. ხუთუნი როგორ დაყარეს? ხუთუნი. იმენა. კაი. ეხა უყურე, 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 უყურე ჯერ კიდე. ჯესად ხარ. უყურე. მე რა ხორციაში არჩი. კაი, სა ხორციაში არჩი. კაი. ჯო, აი ეს ხდება მეგობრებო სამზარეულოში მეტი არაფერი. დათუნას ჭამასმა და მე რა ქითქვა მოსეწევი ზონა. სიგარეთს აქ ვეწევით ხოლმე. აქ გვაქვს საფერფლე, სანთებელო, სიგარეტი სად არის? სიგარეტის რეკლამას არ ვაკეთებ. მეგობრებო, არ მოწიოთ სიგარეტი იწევს. ჩვენ არ ვეწევთ სიგარეტს. ვაბოლებთ. ეგ არის ჩემი ოთახი და ჩემი ოთახი და ჩაი ხო წავიდე. არები დაგვიკეთე. დათუნა! კარები გაგვიკეთე. არი გაგვიკეთე ძმა. კარი გა. ძმა ჩავკეტა ღმერთს ფიცავარ. ეხა შენი ოთახი შენ თვითონ ძმა. მეგობრებო, ჩემი ხო დათო, მიდი შენი ოთახია ძმა, რა ვიცი. მიდი. უბერე დილამდე. ჩოგ ჩოგ, მოგვიყევი ხა საბიას მე რაღაცა ახლები დაითრია დინამიკები, კლავიატურა, მაუსი, პედი. აა, ნახე რა სკამი ადექი, უკვე გამიფუჭა მარა. ორიგინალი, ორიგინალი ძმა. ორიგინალი, ორიგინალი. ეხა უყურეთ ხმას, ხმას მოусმინეთ? რატო აკუებს დაჟდომის? აი ძმა, დამონტაჟებულია ხოლმე. აქეთ მეგობრებო, ჩემი კაჟადა არის, რომელიც შეჯობით დაულაგებელია, მაგრამ არეულ დარეულობა და რო დავალაგებ მე ჩემ ახსენს დავდებ ვიდეოს და რა? ეს ეს რატო გეკაი? დაიცა. ნა! მომდემდე უნდა გითხრა, მიხარი? ჭამ, თუ ოთახი, ოთახი ჩემი აღარაა, ძმა. საჭმელი, საჭმელი სახში არა გვაქვს, რა ჩემ ჭამა დაიწყე, ძმა. მითხარ, რა ვქნა? ბევესავითა, რაც ეს მოგვიყვანე, მე აღარა გვაქვს საჭმელი. ეხა აბაზანა. წავედით აბანოში. აქ გვაქვს აბაზანა. უხ შეგინაცვალე. ოუ, ვარჯიშო. აი ჭამო, ჭამო. კაბზია? ტობი მოვიდა? არა, ვიღაც ბავშვები არიან. ჰა? ვიღაც ბავშვები, მოდი, მოდი, კარგი. გავარჯოთ. ახალი დევს, როდის დასა. აი, ხვალდაიდება. გავიწერეს ახლა. ლოკაციები იყვნენ, ძმა, თან რაღაც გაიჩიტნენ, ხო? ჰა? ტუპები იყვნენ. ხო, მაგრა გავდნენ. კაი, წავედით ახალ მანქანაში, ბრა. წავედით. აა, ახალი მანქანა, ხალხო. Let's go, კაი. Go! მანქანის გასაღები. მაგრამ მოიცანით რა მანქანა? F90. რა მანქანა? F90. აი სამზე? 90 სამზე. 90 სამზე გაყო? 90 სამზე გაყავი ბიჭო. საბოცი. შეგენათ.
ესეც ჩემი ახალი მანქანა მეგობრებო, F-30 ისევ. კომენტარებში შეგიძლიათ გამიწეროთ რა ნომერი დავაყენო, იმიტომ რომ ეს ნომერი არ მომწონს, DD974DB. აუცილებლად შეიცვლება და 10000-იანს ვერ დავაყენებო, ნუ ვინმე თუ მაჩუქებთ, არ ვიცი. მოდი ერთი კრუგი დავარტყათ ახალ მანქანას, რომ შეხედოთ როგორ გამოიყურება, ნუ დისკები მაქვს შესასვლელი, დისკები არ მომწონს კარიღია და ხო, დისკები უნდა შევცვალო აუცილებლად. ნუ მაგას ნახავთ რა დისკებს დავაყენებ. ცალკე კონტენტი დაიწყება ამ მანქანის მოხდვის. უკანა მხარეს, ნუ 4 გრუშიტელი გვაქვს, რომელიც აქეთ არ მუშაობს, მაგრამ აქაც სპოილერის დაყენება მინდა. ეს საბარგული რომელიც ჩადი, შედი. შედი ძმა. შედი. ერთი კაცი ეტევა, აი. ის სადმე რო წავიდე? აბა ეს. აქციაზე შემაპარებ? ჰა? აქციაზე შემაპარებ? ბიჭო, მანქანით არ უშვებენ. კაი, კაი, დახურე რა. ბევრი ჩანს მოყვება, ბევრი ცუდი რაღაცეები. ახლა ეს ვის ვაბრაზებს, ესე ვიტაცებთ ხოლმე უცოდ მიაყენებ ახთი, ხეს მოკიდებ, ჩავდებ. აა გუჩი. გუჩი ტეჩი. აი აქ მაგ ღორს აქ შევაგდებთ. ბიძა, ბიძა. ბიძა, ტრანსი ბიძა. აუ რა ტრანსი ბიძა. იმენა გააპობდი ხა. იმენა. ზავსაც შეიძლება 2-0 ტვინ ტურბო არის 249-ზე. ხო, აქაც ხუფებს M-ს დავაყენებთ, იმენა M-ზე აწყობილი მანქანა იქნება ეს ბოლოს. ნუ მაგის ვიდეოებს ნახავთ. კაპოჩი დიდი ისეთი არაფერი არა, მაგრამ ჩაგახედებთ. ჩაოლებრივი მეგობრებო, like. უმოს ეს სალონი გვაქვს, წინ ჰედაფი მაქვს, საჭეთ შეიცვლება, ემი საჭე დაყენდება, პლუს მანქანაზე ვფიქრობთ, რომ გადავაკრათ და შავი ფერი აღარ იყოს. გადაკრას ვფიქრობთ, იმიტომ რომ აი ნაკაწრი შეხედე. ბევრი ნაკაწრები აქვს მანქანას. წინ გვაქვს ჰედაფი, კამერას ჩანს. მე ჯერ მანქანა არ მყავს, დაახეთ დავაყენებ ჩემპედლებს რა, რომ იყოს. ბოთოლი. წინა მანქანას ხალხო რაც არ ქონდა, ნავაროტკები აქვს, ლუქი აქვს, ძმა, მანქანა დაგავიწყე. წინა მანქანას ლუქი არ ქონდა, მეგობრებო, ამას აქვს გადამიხსენი ძმა. აი ეს გამოიყურება. ჩუპაპი მუნანო. რამო აგაზავს ხა? პირველად ვაწამებ ამ მანქანას, ანუ როგორც იტყვიან, უნდა მომნაცლო, ასე რომ გაიწიე. პირველი ნათლობა ესე იყოს და მეორე უფრო კარგად მომნაცლო. ჯერ მეწოდება რომ ვაწამო და აი მეორე უკვე ხმა, კაი, მანქანა იმედი მაქვს დაგევასათ, მე ძალიან მომწონს მართლა, ერთი 4 დღეა სახში არ მივსულარ, ოღონდ მართლა, მანქანით გადავყავ ყოველ დღე. შენი აზრით? ხო. სახში ჩოგჯოგარას თამაშობს ახლა. Roblox. არა, ჩემი აზრით PUBG-ს. არა, Roblox-ს მა. დამიზოდით. რაზე გინდა? შენ? ერთი დღით მიყავს მანქანა. $100-ზე. წავიდა. $100-ზე. წავიდა. წრელი არ ისროს. სანამ სახში ავალთ. ა 11 მარტს მაგ დაბადების დღე, არ ვიცი ამ ლოქს როდის დავდებ, მაგრამ 11 მარტს არის აქცია ჯარზე და მართლა არ მინდა რომ მონავიღო და ჯარში წავიდე და ვიღაცებს კარი გავუღო და ყარაული მოკლეთ რა. უფასო მუშახელი არ ვართ რა მოკლეთ. ასე რომ 11-ში ვიქნები აქციაზე აუცილებლად. მიყავთ ყველა 18-დან 27 წლამდე ყარაულად, ანუ ჯარში არა. ონ პირდაპირ მოსამსახურებით მართლა ყველა მოკლეთ. ვეში 28 ლარი თუ რაღაცეგრე აქვს ხელფასი. ჯერ მაგ ხელფასი მართლა არ მჭირდება, ანუ რა საჭიროა, ხო? აი, ჯერ ასე. მე კიდე ანუ რისთვის მაგ ხელა ხელფასი, ანუ. ეხა პროსტა წარმოიდგინეთ, ჩემ ადგილზე თავი რა. ვიცი რომ ძალიან ბევრი მსგავს სიტუაციაში ხართ, რაღაცა თქვენი კარიერა გაქვთ უკვე მოწყობილი. რაღაც მიზნები გაქვთ, რომლის მიღწევასაც ყოველ დღე ცდილობთ. და ვიღაცა მოდის და გეუბნება, რომ ერთი წელი დაივიწყე შენი კარიერა, შენი მიზნები, თუნდაც განათლება, უნივერსიტეტიდანაც უკვე მიყავთ ყველა. უნივერსიტეტიც ვეღარ დაგიცავთ, გირჩიც ვეღარ ავის ვერ დაიცავს. ნუ რამდენჯერაც მე გაწვევა მომივიდა, წავედი გირჩში, ავიღე 50 ლარად გავხდი მამაო, გირჩის მამაო და ეგრე ავარიდე თავი ჯარს. ხო და მაისიდან უკვე ვერანაირად ვეღარ არიდებთ ჯარს თავს. ერთადერთი გამოსავალი იყო 2000 ლარის გადახდა, მაგრამ ეგ 2000 ლარი გახდა 10000 ლარი. 10000 ლარს თუ გადაიხდი, არა პრობლემა, ანუ დეზერტირი აღარ ხარ. 10000 ლარი თუ გაქვს, პატრიოტი ხარ, შენი სამშობლო გიყვარს და ემსახურები შენ სამშობლოს, მაგრამ 10000 ლარი თუ არ გაქვს და ვერ გადაიხდი და არ გადაიხდი, მოღალატე ხარ და 3-დან 6 წლამდე გაგიშვებენ ციხეში. თქვენი აზრი მაგაზე კომენტარებში შეგიძლიათ დაწეროთ, ანუ მე რა ვთქვა, მართლა არ ვიცი, ანუ 11-ში წავალ აქციაზე, იმის გამო რომ ეს ყველაფერი გავაპროტესტო და ჯარში არ წამიყვანონ, როგორც მე, ასევე ყველა ის ადამიანი, რომელიც 18-დან 27 წლამდეა, ან შემდეგ წელს გახდება 18-ის, ან იმის შემდეგ წელს გახდება, ან მოკლედ რომ თქვა, გეუბნებით 11-ში აქციაზე, ჩემს დაბადების დღეზე იქ ვიქნები. იმედი მაქვს რომ გაზის ჩასულ თქვა, ხელკეტების რტყმა და წყლის გადასხმა არ მომიწევს, მაგრამ თუ მომიწია, იქ ვიდგები და ყველაფერს ნახავთ რა. იმედი მაქვს რომ ბევრი მოხვალთ. ბავშვებო, 11-ში მოდი ხართ? ჩემ დაბადების დღეზე. ბოქსი გინდათ? კი. დაკა. ხა,
ვაა და გააზრო სპასიბა მოვარტყი მუშტი ეგა აჰა ეხა შე ამას მეორეა მოკლედ 11 მარტს გელოდებით ყველას აქციაზე ჩემს დაბადების დღეზე ტორტით მოვალ ალბათ ტორტით წავიდე წავიდე ტორტით ხო სანთლებს ერთად ჩავაქრობთ ჩემი ერთი ვიდეო ჩადმა გამოთო ხო და აი ეხა ამ ვიდეოში იქნები ას აი მას მინდა ძრა გუშინო და როგორ ჩათო შენი ვიდეო მოდი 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 ჩავჯო რა თამაშობ ჩავჯო შემაიმუნო ზიფორეს თამაშობ სახლის ძმა ყველაფერი აქვს ნახე ამ ხელა ბაიტი აქვს ძმა აქ თავები შენ ყოფილი ხარ გეიმერი ბრატ შენ ყოფილი ხარ კაცი ო მაგ კომპიუტერი არ ბღავის ძმა არა არ ბღავს დაგემშვიდობებით მეგობრებო აბა ჰეთ აბა ჰოთ შემდეგი ვლოგი ძალიან ძალიან მალე დაიდება და გამოიწერეთ არხი ტობი შენ ცუთხარი ტობი ნახვამდის მორჩა ვლოგი subscribe